აფესთუმანში რუსთაველის ქუჩაზე ჯულიეტა მელქონიანი 10 წლებია ავარიულ სახლში ცხოვრობს. პირველად კედლებს ბზარები როდის გაუჩნდა არ ახსოვს. ბოლოს კი 8 წლის წინჭერი მიწისძვრამ დაუზიანა. შეკეთება ვერ შეძლო და იმის შემდეგ ავარიულ ბინაში შიშით ცხოვრობს. ახლა მისი სახლი ერთ-ერთია იმ ავარიულ შენობებს შორის, რომლების რეაბილიტაციაც იწყება. ამიტომ მელქონიანს დროებით სახლის დატოვება მოუწევს. გადავალ სადმე ბინას მიქირავებენ და გადავალ, რა თქმა უნდა. ესე რესტორმა გამაფრთხილა, რომ უნდა გადახვიდეთო. თანხაზე კომპენსაციაზე არაფერი არ უთქვია, შეიძლება ეხლა მოვლენ. უკვე მეტყვია, რა თქმა უნდა. აბასთუმანში დროებით სახლის დატოვება მელქონიანებთან ერთად კიდევ 19 ოჯახს მოუწევს, თუმცა მათ ჯერ არც განსახლების ვადების და არც კომპენსაციის რაოდენობის შესახებ იციან. არ ვიცი, ახლა ამ წელში შეიძლება დაიწყონ ისა, ეგ ვიცი მე. ხო. დატოვებთ თუ არა სახლს ეს არის? არა, ამაზე არაფერი ლაპარაკი არ ყოფილა, აი პირველი აქ. აი ჩემ სახლზე მაგალითად წყალი ჩამოდის მთელი ზამთრის განმავლობაში, ჩამოდის კალდორში წყალი და პირდაპირ სახლში შედის. და კედელი უკანა მხარეს კიდევ კედელი არის გამონგრეული, საფუძველი აღარა აქვს უკვე სახლს. არ ვიცით, ეგ უკვე ხელოსნები იტყვიან, მაგალითად დაგჭირდება თუ არა გასახლება, ვერ გითხრეს აქამდე. არ უთქვიათ გასახლება. კი გითხრესო, ჩვენ ახებაში დავიწყებთ ამ სახლს აუცილებლად. მუნიციპალური განვითარების ფონდის ინჟინერისა და პროექტის ხელმძღვანელის დავით ჯინჭარაძის თქმით, ადგილობრივებს საცხოვრებელი სახლების დატოვება სავარაუდოდ 3 თვით მოუწევთ. პირველ ეტაპზე კი ეს მხოლოდ 2 ოჯახს შეეხება. მომდევნო ეტაპში უკვე მოხდებიან და მაგრამ ისინი ეს ოჯახები ექონდებარება განსახლებას, ეს არის პროექტით გათვალისწინებული. გადაიყვანენ ამ ოჯახებს, გარემონტება, რეაბილიტაცია ჩაუტარდება ამ სახლებს და შემდეგ დააბრუნებენ. ამ დროისათვის აბასთუმანში 6 სახლის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, მათი სარემონტო სამუშაოები სექტემბრის ბოლოს დასრულდება. აქ მუშაობს ერთად არქიტექტორები, ხელმოწოდნეები, ბუნებრივი მშენებლები და ფიქრობთ, რომ დაუბრუნებთ აბასთუმნის ამ ქუჩას თავდაპირველ სახეს, კეთილმოწყობილ ინფრასტრუქტურით, ისვლება ფასადები, იქნება ფასადები თავდაპირველი სახით. აბასთუმანში 18 ისტორიული შენობის რეაბილიტაცია მსოფლიო ბანკის დაფინანსებით მიმდინარეობს და პროექტს მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს. სარემონტო სამუშაოებისთვის 4 მილიონამდე ლარი იხარჯება. პროექტი ერთ წელში დასრულდება.